და ჩემი ცხოვრობს ერთ-ერთ სუპერმარკეტთან, რომის აივანი გადაყურებს ამ მარკეტის უკან აეზოს და ერთ-ერთ ღამე შევამჩნიე, რომ ამ უკანა ხრიდან გაქონდათ რაღაცა დატვირთული ყუთები ნაგვის ზურნისკენ და ნაგავთან ერთად იქ იყო საღი საკვებით და ვიფიქრე, რატომ არ შეიძლება ეს საღი საკვები დაურიგდეს იმ ადამიანებს, ვისაც ამის შეძენის საშუალება არ აქვს. რეალურად ჩემ ერთმა მეგობარმა გამომიწვია, ასე ვთქვათ, რომ ისე მობრუნებოდი ამ იდეას. ერთ-ერთი ბლოგერის ვიდეოს უყურებდით, სადაც ის ეხმარებოდა გაჭრებულ ოჯახებს და მან მითხრა, რომ ეს აი ამ ბლოგერს თანხა ჩაურიცხა და ყოველთვის ჩაურიცხავს, იმიტომ რომ ძალიან კარგ საქმეს აკეთებს და აღმოაჩინე, რომ პირველი მსოფლიოში პირველი უფასო მაღაზია გაიხსნა ახალ ზელანდიაში. მე დაუკავშირდი უშუალოდ ამ მაღაზიას და მაშინვე გამომეხმაურნენ, მაშინვე დაუნიშნეთ ასე ვთქვათ ვიდეო ზარი, გავესაუბრეთ, გამიზიარეს მათი გამოცდილება და ნუ მე უკვე მედავიწყე ამ კონტეინერის ძებნა და ასე შემდეგ და ამ ეზოში შევამჩნიე ეს ფურგონი, რომელიც იყო არც თუ ისე კარგ მდგომარეობაში და დავიწყე გარემონტება. სადღაც ორ თვეში მოურჩით და მალევე გავხსენით თბილისის უფასო მაღაზია. მე პირადად არავის არ დავკავშირები როარ და არავის არ უკავშირდები დასახმარებლად. ეს არის ყველაზე, არ ვიცი, სასწაული მომენტი ამ პროცესში. ხალხი თვითონ გამოთქვას სურვილს, თვითონ მოაქვთ პროდუქტები და ასევე კომპანიებიც, რომლებიც მეხმარებიან. თეგეთა დამიკავშირდა, შემომთავაზა თანამშრომლობა და ჩვენ შესახებ ინფორმაცია განათავსდა თეგეთა care-ზე. ეს არის პლატფორმა, სადაც თეგეთა საქველმოქმედო საქმიანობის შესახებ არის ინფორმაცია და მათ შორის ვართ ჩვენ, თბილისის უფასო მაღაზია. ამ პლატფორმის საშუალებით ადამიანებს შეუძლიათ დამატებით გაგუწიონ დახმარება. ერთობლივი ძალებით მართლა ვაკეთებთ იმას, რომ ყოველ კვირას უკვე 200-მდე ადამიანს ვუშვებთ აქედან გარკვეული პროდუქტი დატვირთულს. თვითონ ეს ადამიანებიც, ვინც ჩვენთან მოდიან ამ დახმარების მისაღებად, ხო? რაღაცნაირად იმ მომენტში ფიქრობ, რომ აი ამ ადამიანმა ძალიან შორიდან გადაწყვიტა შენთან მოსვლა, იმიტომ რომ რაღაცნაირად შენ ხარ მისი იმედი. შეიძლება ბოლო იმედით, იმიტომ რომ იმ ადამიანს უბრალოდ იმ დღეს შეიძლება არ აქვს არაფერი საჭმელი. ამაზე რო ფიქრობ, ხო? ანუ ეს იმხელა мотиваცია არის შენთვის, რომ არ გაჩერდე და იმუშაო და მოუწოდო სხვებსაც, რომ ჩაერთონ ამ პროცესში, რომ არ ვიცი, ანუ შეუძლებელია ამაზე თქვა უარი და ამაზე არ მოუწოდო უბრალოდ რა ხალხს რა.